მოგესალმებით თურფასო მეგობრებო. მე ხალხარ კობა შონია, ტანგო აკადემიის პედაგოგი და დამფუძნებელი. ჩემი შესანიშნავი ფერადი მეწყვილე მარიამ მანჯგალაძე. მოგესალმებით. დღეს უკვე მთაწმინდის პარკიდან გიერთდებით სპეციალურად თქვენთვის. დიდი მადლობა მთაწმინდის პარკს, ასევე დიდი მადლობა ლიბერტის, რომ ამას აკეთებს ამ პროექტს სპეციალურად თქვენთვის, თავისი მომხმარებლისთვის 60 პლუსი. Am informațiast, am videoebs tken nakhavt My Liberty's Facebook gwerdze, aseve shegizliat nakhot Tango Academy's Facebook gwerdze. Rats shegvekheba chven dges mogimzaret ori akhali mzdraoba, romelis metaglebat gaos ertmanets. Sakmaot martivia da dartsmneboli var, karkad gamogivat, amis sakhelebia Lapisi da Kebrada da gavaketot ertat. Kidi aseve minda davamata zalyan zalyan didi madloba maqurebels, romelmat zalyan bevri dadebiti kommentari gamgugzavna, zalyan bevri lamaze sitqva გვითხრა და რომლებიც ჩვენთან ერთად სწავლობთ მოძრაობებს, იმედი ასე გააგრძელებთ, ასე აქტიურად შემოგვერთდებით და ესე ვისწავლით ტანგოს ერთად ბოლომდე. კი ბატონო. ეხლა რაც უნდა ავხსნათ, ეს გახლავთ ესეთი საშუალო დონის მოძრაობები. ჩვენ ვიცით, რომ ესეთი პირველი ეტაპის მოძრაობები 5 გაკვეთილი უკვე გავიარეთ. ეხლა ვიწყებთ შემდეგ სეტს, ესე რომ ვთქვათ. ანუ შემდეგი შედგება უკვე საშუალო დონის გაკვეთილებისგან. Da, am asaketeps My Liberty specialura tkuentvis Liberty Gulit. Ase ro davitsqot. Segi pirveli rats unda gavaketot, vitsit ukve dgomi. Moglet, pirveli mozraoba. Avxsit mamakatsis partias, es mozraoba unda davitsqot. Tsona gadavitanot marjvena pegze da pirveli unda gadavdgat gverdita nabiji. Anu nabiji gverdit. Amis shemdeg nabiji წინ ამ შემდეგ მარცხენა ფეხით ვაკეთებთ ნახევარ წრეს ფაქტიურად ისე რომ გამოვიდეს ფეხით თითქოს და უნდა შემოვხაზოთ 6-იანი ანუ შემოვხაზეთ და მიუბრუნდით გვერდზე აი ეს მოძრაობა ერთხელაც დავდექით მარიამ გვერდით რომ ესეთ მამაკაცის პარტია ჩანდეს ანუ ნაბიჯი გვერდზე ნაბიჯი წინ და შემოვხაზეთ და მივადგით ფეხი ფეხს. აჰა. ეს არის კაცის პარტია. ეხლა ავხსნათ ქალის პარტიიდან. ქალის პარტიას რაც შეეხება, გავართ მარცხენა ფეხზე, მარჯვენა ფეხით ვიწყებთ ნაბიჯით გვერდზე. აჰა. ერთი ნაბიჯი გვერდზე. მარცხენა ფეხი მოვიდა ფეხი მარჯვენა ფეხთან. ნაბიჯი უკან. ნაბიჯი გვერდზე. ნაბიჯი წინ. მარჯვენა ფეხი მოდის მარცხენა ფეხთან, პრიალდები მსუბუქად. ფეხი ადის ზემოთ, გადმოდის მეორე მხარეს, ჩამოწიეთ ლამაზად, ნაბიჯი წინ, ფეხი ფეხთან, მოუტრიალდით და გავსწორდით. კი ბატონო, ერთხელაც თქვენის ნებართვით, ეხლა უკვე ჩემი ხმით ავხსნათ, ნაბიჯი გვერდზე, ქალის პარტია ეს იქნება ნაბიჯი უკან, გვერდზე, წინ, ბრუნი. ფეხი ფეხთან ავწიეთ, გადავიტანეთ მეორე მხარეს, ნაბიჯი წინ და ფეხი ფეხთან. კი ბატონო. რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, ქალის პარტიის დროს იქნება რამოდენიმე დეტალი, რომელზეც ყურადღებას გავამახვილებ. პირველ რიგში დგომს უნდა მივაქციოთ აუცილებლად ყურადღება, თავი უნდა იყოს სწორად და ხრები ოდნავ უკან. არ უნდა იყოს წინ, ესე არ იქნება ლამაზი. და შეეხება ნაბიჯების დროს. ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან. ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი წინ, ფეხი მოდის ფეხთან და აუცილებლად ერთდება ორივე ფეხი. როცა ფეხი ზემოთ ადის, ყურადღება მივაქციოთ მუხს, რომ იყოს ოდნავ შიგნით და არ დაგჩეს გარეთ ულამაზე იქნება და აუცილებლად ტერფს, რომ იყოს გაჭიმული. ესე გაცილებით უფრო ლამაზები და ელეგანტურები გამოჩნდებით. წინ, გვერდზე და გავსწორდით. გავსწორდით. ეხლა ამას გადავაბათ მეორე მოძრაობა, ქალის პარტია ზუსტად იგივეა. მამაკაცის შემთხვევაში ეს იქნება ნაბიჯი გვერდზე, ფეხის მიდგმა და ვიწყებთ მარცხენა ფეხით წინ. კაცის პარტიას ეწვით, უკეთესად ვაჩვენებ. ანუ მარცხენა ფეხი გვერდზე, მივადგით ფეხი ფეხს, ნაბიჯი წინ, ფეხი გვერდზე და წონა გვაქვს მარცხენა ფეხზე. ღერძი მარცხენა ფეხზე და მოუბრუნდით ამავე ფეხზე. ამის შემდეგ მოვიტანეთ ფეხი ფეხთან, ნაბიჯი უკან. ერთი მარჯვენა ფეხით და ისევ მეორე ნაბიჯი მარჯვენა ფეხით უკან. გვერდზე და წონის შეცვლა მე ვაგზელებთ ჩვეულებრივად. ერთხელაც
ქალის პარტია არის ზუსტად იგივე, ნაბიჯი გვერდზე, მიდგმა შევცვალეთ 1 2 3 ბრუნი ნაბიჯი ნაბიჯი გვერდზე და შეგვიძლია ფაქტიურად იგივე გავიმეოროთ. ერთი პატარა სხვაობა რაც არის ქალის პარტიაში არის ის, რომ ით ერთხელ დავაკეთეთ, რომ უფრო კარგად გამიჩნდეს. ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი წინ. ამ დროს ფეხები მოდის ერთმანეთთან და კორპუსით უწორდებით პარტნიორს. ამის შემდეგ ორი ნაბიჯი გვაქვს წინ, წყვილისკენ, გვერდზე, მივადგავთ ფეხს და გადმოგვაქვს წონა. კი ბატონო. ეხლა თქვენის ნებართვით ჩვენ შევცვლით რაკურს, ანუ სხვადასხვა კუთხიდან დაგანახებთ, მაგრამ ამ ყველაფერს გავაკეთებთ მელოდიაში, ასე რომ მაესტრა, ჩაგვირთეთ მელოდია თუ შეიძლება. მოკლედ ეს იყო ლაპისი და ქებრადა მუსიკასთან ერთად რაც გავაკეთეთ მეგობრებო. თქვენ შეგიძლიათ ესევე გაიმეოროთ ეს მოძრაობები სახლში, სახლიდან გაუსვლელად. მეც ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც უყურებს ჩვენ ვიდეოს, სწავლობენ, ელოდებიან და ესე გულშემატკივრობენ ერთ. კი ბატონო, მაგრამ აქვე შეგვიძლია უთხრათ, სად შეიძლება ნახონ ეს ყველაფერი? შეუძლიათ ნახოთ MyLiberty-ს Facebook გვერდზე, სპეციალურად ამას აკეთებს MyLiberty სპეციალურად თავიანთი მომხმარებლისთვის 60 პლუსი და აკეთებს Liberty გულით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მადლობა რომ გვადევნებდით თვალს, მადლობა რომ იმეორებდით ამ ყველაფერს ჩვენთან ერთად. შევხვდებით შემდეგ პარასკევს, საღამოს. შეგიძლიათ დაელოდოთ შემდეგ აკვეთილებს, შემდეგი მოძრაობები ძალიან კარგი და საინტერესო გვაქვს მომზადებული თქვენთვის და დაწუნებული ვარ რომ ძალიან კარგად გამოდიოდეთ ყველაფერი. დიდი მადლობა, პარასკევამდე.